ხმაური და სიტყვიერი დაპირისპირება მიხეილ სააკაშვილის პროცესზე. თბილისის საქალაქო სასამართლოში საქართველოს მესამე პრეზიდენტის სასამართლო პროცესი მიმდინარეობს. მიხეილ სააკაშვილმა ეგრეთ წოდებული პიჯაკების საქმეზე საუბრისას ბრალდების აბსურდულობაზე ისაუბრა. მან სხდომაზე ქართული ოცნების ლიდერების, პრემიერ-მინისტრის, ასევე პროკურორების ძვირადღირებული სახლების ფოტოები წარადგინა. სააკაშვილმა თქვა, რომ მართველი გუნდი ხალხის ხარჯზე მდიდრდება. პოლიტიკური განცხადებების გაკეთებისგან თავი არც პროკურორმა არჩილ ტყეშელაშვილმა შეიკავა. ეს არის მათი მედიების fake news-ები. Განაცხადა მან, ბრალდების მხარეს ეს გამოსვლა მიხეილ სააკაშვილის ადვოკატებმა გააპროტესტეს.